მისასარგებლოდ გააკეთებს არჩევანს საფრანგეთი რუსეთის თუ იმ ქვეყნების, რომლებიც კრემლის სამიზნეები იქნებიან. სწორედ საფრანგეთის გადაწყვეტილებაზეა დამოკიდებული, გახდება თუ არა რუსეთი უდიდესი შესაძლებლობების მქონე სამხედრო ხომალდის მფლობელი. მისტრალის შესყიდვაზე მოლაპარაკებები მალე დასრულდება, მანამდე კი საქართველოს ხელისუფლება ოფიციალურ პარეს მიმართავს, რომ გადაწყვეტილების მიღებისას მთელი რეგიონის ინტერესი გაითვალისწინოს. რამდენად საფრთხის შემცველია სადესანტო ხომალდი, რომელშიც რუსეთი ასეულობით მილიონს იხდის. ლიკა ბერაია გიამბობთ. Ფრანგული საბრძოლო გემი ვერტ ფრენზიდი მისტრალი უნივერსალური სადესანტო ხომალდია. ის 200 მეტრის სიგრძისაა და 16 მძიმეწონიანი ვერტფრენის, 40 ტანკის, 70 ჯავშანტრანსპორტიორის და 1000 ჯარისკაცის დესანტირება შეუძლია. მისტრალი 40 წუთში შეძლებდა იმ ამოცანის შესრულებას, რასაც რუსეთის ფლოტმა შარშან საქართველოსთან ომის დროს დღეღამეზე მეტი მოანდომა. ვერტფრენზიდის ღირებულება შეიარაღების გარეშე დაახლოებით 500 მილიონი ევროა. ნატოს წევრი საფრანგეთის მხრიდან რუსეთისთვის ამ ტექნიკის მიყიდვა პარლამენტის თავმჯდომარის განცხადებით უპრეცედენტო შემთხვევა იქნება. მოვისმინეთ რუსეთის პრემიერ-მინისტრის პოზიცია, მოვისმინეთ რუსეთის შავი ზღვის ფლოტის სარდლის პოზიცია, რომელმაც პირდაპირ დაადასტურა, რომ ამ გემის ფლობის შემთხვევაში რუსული ფლოტი იქნება ბევრად უფრო ეფექტური საქართველოს წინააღმდეგ და იქნებოდა ბევრად უფრო ეფექტური წინა აგრესიის დროს. ასეთ პირობებში ბუნებრივია, ჩვენ არ შეიძლება არ გვაშფოთებდეს. თბილისი პარის საპროტესტო მიმართვას უგზავნის. ტექსტში ნათქვამია, რომ რუსეთისთვის მისტრალის მიყიდვა საფრთხეს უქმნის არამხოლოდ საქართველოს, არამედ მთელ რეგიონს და ეს არასწორი გადაწყვეტილებაა. ძალიან ბევრი მინიშნება, რომ შეიძლება გამოყენებული იქნას სწორედ საქართველოს მოსაზღვრე ქვეყნების მიმართ და ეს საფრთხეს მარტო ჩვენთვის კი არ წარმოშობს, ეს საფრთხეს უშუალო საფრთხეს წარმოშობს უკრაინისათვის. ძალიან სერიოზული საფრთხე ასევე პრიბალტიკის ქვეყნებისათვის, რომელიც შეგახსენებთ, რომ არის ნატოს ევროკავშირის წევრები, ძალიან სერიოზულ საფრთხეს წარმოშობს უბრალოდ ევროპისათვის. რუსეთი საფრანგეთისგან ერთი საბრძოლო ხომალდის გარდა 4 ხომალდის აშენებაზე ლიცენზიას ყიდულობს. პარლამენტის ვიცესპიკერი ამ გარიგებას საქართველოსთვის საფრთხე დაფასებს. რეალურად ჩანს, რომ ამ გემის გამოყენება მოხდება შეტევითი ოპერაციების დროს და დღეს რუსეთი თავის აგრესიას ახორციელებს საქართველოს წინააღმდეგ, ამიტომ საშიშროება ამ გემის გამოყენების საქართველოს წინააღმდეგ. ჩვენ ყველაფერი უნდა გავაკეთოთ, ჩვენ პარტნიორებმა ძალიან უნდა იცოდნენ თუ ვის და რას გადასცემენ. საქართველოს პირველი დიპლომატი ამ გარიგების კომენტირებისას საკმაოდ დიპლომატიურია. ვის უნდა მიყიდოს იარაღი და ვის არ უნდა მიყიდოს, ეს ყველა ქვეყნის სუვერენული უფლებაა, მაგრამ როგორც მოკავშირეებს, როგორც მეგობრებს, ჩვენ ასევე გვაქვს უფლება ჩვენი შეშფოთება გამოვხატოთ. მინდა ვთქვა, რომ საფრანგეთის საგარეო საქმეთა სამინისტრომ და საფრანგეთის ნაციონალური ასამბლეის დეპუტატებმა ყურადღებით მოისმინეს ჩვენი არგუმენტები და არ მგონია, რომ საქმე ამ გემის მიყიდვის ან ლიცენზიის მიცემის რუსებისთვის ასე მარტივად იდგეს. მისტრალის მიყიდვის შესახებ გარიგება დასკვნით ფაზაშია. რუსეთის სამხედრო უწყებაში კი აცხადებენ, რომ გადაწყვეტილება ჯერ არ მიუღიათ. გასულ კვირაში ფრანგული ხომალდი პეტერბურგს ეწვია და წვრთნებშიც მიიღო მონაწილეობა. თუმცა რუსი სამხედრო ექსპერტები ფრანგული ხომალდის შესყიდვის გეგმას აკრიტიკებენ. გემი, რომელსაც სუსტი თავდაცვის სისტემები გააჩნია, განსაკუთრებით კი ჰაერსაწინააღმდეგო რუსულ ფლოტს არ სჭირდება. ეს სასეირნო ხომალდი უფროა. კიდევ ერთი ექსპერტის, ანატოლი ციგანოკის აზრით კი შესაძლოა მუსარგებლო გარიგების ლობირებისთვის რომელიმე მოხელემ ქრთამიც კი აიღო.